რამდენიმე დღის წინ მედიაში გავრცელდა ვიდეო კადრები, სადაც ჩანს, რომ სამართალდამცავი 17 წლის შეზღუდვის მქონე მოზარდს ისნის მეტროსადგურში ფიზიკურად უწოდებდა. მოზარდს თან ახლდნენ მეგობრები, ერთ-ერთმა მათგანმა კი ეს ფაქტი გადაიღო. ანა, მოგესალმები. პირველ რიგში თქვენი როგორც იურისტის შეფასება გვაინტერესებს, სამართლებრივად თქვენ ამას როგორ შეფასებთ? მოგესალმებით და მადლობა ჩემი მოწვევისთვის. ერთი სიტყვით რომ შევაფასოთ, ეს არის რეალურად სისტემის მხრიდან მოქალაქეზე ძალადობა, ჩაგვრა, რომელიც სიძულვილის მოტივი, სიძულვილით არის მოტივირებული. რას გულისხმობ სიძულვილში, ამასაც დავაკონკრეტებ. როდესაც სისტემამ და განსაკუთრებით ძალოვანმა სისტემამ იცის, რომ მოქალაქე არის მოწყვეტილი ჯგუფის წარმომადგენელი, ის ბავშვია პირველ რიგში და ამავდროულად მან იცის, რომ კონკრეტულ ადამიანს ადამიანი არის შეზღუდული შესაძლებლობის, რის გამოც მასთან კომუნიკაცია იყო პრაქტიკულად გართულებული და ამის გათვალისწინებით იყენებს აბსოლუტურად არალეგიტიმურ ძალას, ჰენს ამ ბავშვს და ტკივილს აყენებს. ეს არის სისტემის მხრიდან კარგად გააზრებული ძალადობა, რომელიც რეალურად ჩვენი შეფასებით ყველა გარემოების გათვალისწინებით, რასაც აქამდე ხედავთ, არის წამება. იმიტომ რომ აქ არის ძალიან ცხადად მიზანი, ბავშვის დაშჯის მიზანი, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ კადრებში, რომ ის ერთი ადგილიდან გადაჰყავთ ფარულ, მოფარებულ ადგილას ოთახში, დიდი ალბათობით იმის გამო, რომ სწორედაც რომ კამერებმა არ დააფიქსიროს ეს ძალადობის აქტი და რეალურად ხდება ფიზიკურ ძალის გამოყენება, რომელიც ძლიერ ტკივილს განაცდევინებს, როგორც ფიზიკურს, ისე ემოციურ ტკივილს არასრულწლოვანს. ეს სისტემურია. შემაზრწუნებელი კადრები გავრცელდა რამოდენიმე დღის წინ ტელევიზიებით, სადაც მოძალადე პოლიციელი ძალადობს არასრულწლოვან ბავშვზე, რომელიც არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე, კერძოდ სმენის არ მქონე. მე როგორც სმენის არ მქონე ბავშვის მშობელმა აღშფოთებული დავრჩი ამ ფაქტით, ამიტომ გამოიწვია ამ ფაქტმა ასეთი საპროტესტო აქციები, აქციები, რომლებიც დაიწყო თბილისში და გავრცელდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. ეს არის სისტემური დანაშაული, მე როგორც მშობელი, როგორც საქართველოს მოქალაქე ვთვლი და მსგავსი ფაქტები არ უნდა განმეორდეს. ეს უნდა იყოს, ეს პოლიციელები უნდა დაისაჯონ სამაგალითოდ, რომ შეშინდნენ სხვები და მსგავსი რამე ვეღარ გაბედონ. პირველი უმთავრესი თემა, რომელიც არის წამოჭრილი, ძალადობა. მითუმეტეს პოლიციელის მხრიდან, მითუმეტეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირზე და მითუმეტეს არასრულწლოვანზე. აქ არის ძალიან რთული თემა. და არც ისე ადვილია ჩემთვის, ისევე როგორც ყველა თქვენგანისთვის და განსაკუთრებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. ჩვენი უდიდესი პრობლემა არის ის, რომ ცხოვრობთ საქართველოში. ნამდვილად, იმიტომ რომ სხვა ქვეყნები არიან ადაპტირებული და ჩვენ საშინოდ არაადაპტირებულ გარემოში ვცხოვრობთ. განათლება არ აქვს ადამიანებს შეზღუდული შესაძლებლობის პირების მიმართ მოპყრობაზე და არც იმაზე, თუ რას ნიშნავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. ამ კონკრეტულ შემთხვევაში თქვენ თქვით, რომ და ვიდეოში ძალიან კარგად ჩანს, რომ მეგობრები, დაზარალებულის მეგობრები ამ შემთხვევაში, რომელსაც სტატუს მიანიჭებენ უკვე, ამბობენ, რომ მას არესმის და პასუხის გაცემაც უჭირს. ამ შემთხვევაში სამართალდამცავებს თუ აქვს ზოგადად რაიმე ტიპის მიდგომა ან სტანდარტი, თუ ადამიანი არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, რა მეთოდოლოგიით სარგებლობენ ისინი? დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენ ადამიანები ერთმანეთისგან განსხვავდებით, მაგრამ თავართ თანასწორები და სრულფასოვანი ადამიანები. ეს ბიჭიც, ეს პატარა, უფრო სწორად არასრულწლოვანი ახალგაზრდა ბიჭი არის თანასწორი და სრულფასოვანი მოქალაქე. მას კომუნიკაციის პრობლემა არ აქვს. კომუნიკაციის პრობლემა აქვს სამართალდამცავს. ეს, ანუ აი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვისკენ არ გადავწიოთ პირობითად რაღაც ტიპის პრობლემა. პრობლემა აქვს სამართალდამცავს. იმიტომ რომ ჟესტური ენა, რომლითაც საუბრობს ეს ადამიანი, არის უკვე საქართველოს კანონმდებლობით აღიარებული რეალურად კომუნიკაციის ოფიციალური ენა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, რომელსაც ეს ჭირდება.
ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ ჩვენ თაგანი განსაკუთრებით, რომელსაც ფუნქციურად ევალება ადამიანებთან ურთიერთობა და მათი დაცვა, ვალდებულია იცოდეს ამ ადამიანების საკომუნიკაციო ენა და შეძლოს კომუნიკაცია. რა იციან სამართალდამცავებმა ზოგადად შეზღუდული შესაძლებლობის შესახებ? რა არიან თუ არა სათანადოდ გაწვრთნილები? მაგალითად, სულ მცირე კომუნიკაცია ადეკვატური ხო უნდა დაამყარო ადამიანთან? არც ერთი ეს კრიტერიუმი რეალურად დღეს არ არის დაკმაყოფილებული, მარტივად რო ვთქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, რომლებიც სხვადასხვანაირი კომუნიკაციის თუ სხვადასხვა ტიპის შეზღუდული შესაძლებლობის პირები არიან, მათთან ურთიერთობა სისტემამ უბრალოდ არ იცის და ეს არის სისტემის პრობლემა. თუმცა აი ამ გარდა თქვა კომუნიკაციისა, ჟესტური ენის ცოდნა პოლიციელს კი არა, ზოგადად კონსტიტუცია არ აქვს ბევრს წანაკითხი. ამას გარდა პრობლემა კიდევ მრავლად არის, რომელზეც ჩვენ წლების განმავლობაში მუშაობთ. ხო ხშირია მაგალითად ადამიანები, რომლებიც თქვა მენტალური შეზღუდვის მქონე ან ინტელექტუალური შეზღუდვის მქონენი არიან და დანაშაულის მსხვერპლები არიან, მიდიან პოლიციაში, განაცხადს აკეთებენ დანაშაულის შესახებ და ისეთი, როგორ გითხრათ, სტერეოტიპულია ჩვენი სისტემა, რომ ამ ადამიანებს მარტო იმის გამო, რომ შესაძლოა ჰქონდეთ ინტელექტუალური შეზღუდვა, არ გვანანსხვებს, ესე რომ ვთქვათ, ამის გამო მას უბრალოდ არ უჯერებენ, არ ემსახურებიან და ტოვებენ ძალადობის გარემოში. აჭარაშიც მოხდა, არ დავასახელებს სოფელს, ისეთი ფაქტი, როდესაც სმენის ამ კონის, რომელმაც ჟესტური ენაც არ იცოდა, ოჯახის წევრების გარეშე ჩამოართვეს ჩვენება, იმიტომ რომ მეზობელმა უჩივლა და იმ ჩვენებაზე ხელისმომწერი იყო ის მეზობელი, რომელმაც უჩივლა. ნამდვილად უნდა უფრო მეტი ინფორმაცია მიეწოდოს პოლიციელებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებზე, დარღვევის ფორმებზე, უნდა იყვნენ ისინი ინფორმირებული, იმიტომ რომ ხშირად მათ პირად გამოცდილებას ეყრნობა ი თუ ის როგორ მოიქცევიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთან. ას არა ადამიანურად მოეყრნენ და აწამეს, არ წაუკითხეს დაუშვათ მისი უფლებები და მისი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, ანუ მიმართ იყო დამცინავი დამოკიდებულება და არა სერიოზული. ავალაპარაკებ, აბა ერთი ცოტა ისეთი მომენტია, როცა დაცინი ადამიან შეზღუდული შესაძლებლობის გამო. პირველი ის მინდა აღნიშნო, როდესაც ნახე ეს კადრები, ჩემთვის როგორც ადამიანისთვის ემოციურად ძალიან ძიმესაყურებელი იყო. ადამიანზე ძალადობა ის მიუღებელია ყოვლად და მით უმეტეს ეს როდესაც ხდება პოლიციელების მხრიდან. ადამიანები, რომლებიც იცავენ ჩვენ უფლებებს, არ უნდა არღვევდნენ ჩვენ უფლებებს, ასე რომ ვთქვათ. კიდევ ის მინდა აღნიშნო, რომ ის მეორე პოლიციელი, რომელიც იქ იყო და რომელიც არ ჩაერი ამ სიტუაციაში, ისიც ძალიან მკაცრად უნდა დაისაჯოს ადამიანს, რომელსაც შეეძლო ეს სიტუაცია განემუხტა. ესე არ შეიძლება მხოლოდ ერთი და ორი პოლიციელი დაჯდეს, ეს სისტემა არ დაეშლება, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ ძალიან ბევრი ფაქტები ხდება. ეს ფაქტი საბედნიეროდ ერთმა მოქალაქემ გადაიღო და აჩვენა ეს ტელევიზიის საშუალებით, მაგრამ ისეთი ბევრი ფაქტებიც გავიგია, რომელიც ჩვენებად სამწუხაროდ ვერ ხდება და არც ფიქსირდება შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. ანა, პოლიციის მხრიდან არასათანადო მოპყრობის ცემის თუ სხვა ძალაუფლების გადამეტების შემთხვევები პირველად არის მის მედიაში, საქართველოს მოქალაქეთა აღქმაში დიდი ხანია პოლიციელი დაცულობის ნაცვლად რიგ შემთხვევაში შის იწვევს. სულ რაღაც ერთი თვის წინ ჩვენმა კოლეგებმა გიორგი არობელიძემ და რატი რატიანმა ღია დისაუბრეს, მათ შორის ჩვენს ეთერშიც, მათზე განხორციელებული ფიზიკური ძალადობის შესახებ ბათუმის მეექვსე განყოფილებაში. მე რა ვიცი, პოლიციელებს მინდა მიმართო, რომ ხალხო ეგ არაა ნორმალური რა. ანუ თქვენ რასაც ყოველდღიურად აკეთებთ, ანუ ეგ არაა ნორმალური და ანუ ამას არ შევებუებით, რომ იცოდეთ რა. ანუ თქვენ ახლა ხალხს რასაც უკეთებდით, ხო, რა ვიცი 2012 წლამდე მაგალითად, არ ვიცი, ანუ ეგრე გამომიდა, რომ პასუხი არავის არ მოგეთხოვათ. მე ანუ ამა დროსაც არ მოგეთხოვათ პასუხი, არ ვიცი, ლევანაბზიანიძის ამბავზე, ლუკასირაძის ამბავზე და ასე შემდეგ და არ ვიცი, როგორ ჩანს, განსა რომ ყველაფერი შეგიძლია. საქმესთან დაკავშირებით საუბარი. საქმესთან დაკავშირებული. უბრალოდ რაღაცა კანონდარღვევა კი არა, ანუ 5 და 7 ადამიანი, ერთ ადამიანს რო 100 ხლიანებს, ან პოლიციის თანამშრომლები. ეგ ანუ ადამიანობაზე უარის თმა არა. ანუ ეგ აგვიხსენით მართლა, აი რაღაც ამ ქვეყნის მოქალაქეებს აგვიხსენით, 7 ადამიანი ერთ ხელბორკილ დადებულ ადამიანს რო შედგებით და უთხრამთ, ანუ ეგ რა საერთოდ? ანუ სახლში რომ მიდიხართ, აუ ჩაულებრივად აგძელებთ ცხოვრებას. აქვე შეგვიძლია ბოლო დროის ყველაზე გახმაურებული შემთხვევებიც გავიხსენოთ, ლუკასირაძის ამბავი, დემურსტურუას შემთხვევა. საინტერესოა, რა ამბობს ეს შემთხვევები, ფაქტების სისტემურობა, შეიცვალა თუ არა პრაქტიკა და მიდგომები სამართალდამცავების მხრიდან მოქალაქეების მიმართ?
პირველ რიგში ვთქვათ ის, რომ ამ ქვეყანაში თუ ვინმე აქვს უფლება ლეგიტიმური ძალა გამოიყენოს, ეს არის პოლიციელი და ზოგადად სამართალდამცავი, ხო? ანუ მათ აქვთ იარაღი, მათ აქვთ უფლებამოსილება ძალის გამოყენების. სხვა ნებისმიერ ადამიანს არა აქვს და თუ ამას გააკეთებს, ის დანაშაულს ჩადის. პირველ რიგში აი ამის გააზრება გვაფიქრებინებს იმას, რომ ასეთი ადამიანები და ასეთი სისტემა თუ არ არის კარგად კონტროლის ქვეშ, ანუ ბალანსი თუ მას ხელისუფლების სხვა შტოს, სხვა წარმომადგენელი არ აკონტროლებს, ის ამ ძალაუფლებას აუცილებლად გამოიყენებს ბოროტად. ბევრი ისტორია, რომელიც თქვენ გაიხსენეთ, აბსოლუტურად რელევანტურია და რომელ შემთხვევაში გახსენდებათ ადეკვატური, სრულყოფილი და სამართლიანი დასჯა. ერთადერთი შემთხვევა, რომელზეც რაღაც მაინც გააკეთეს, ეს იყო ლუკას ირაძის საქმე, ხო მართალია? მაგრამ ლუკას ირაძის ბავშვის თვითმკვლელობამდე მიყვანის საქმეშიც კი უშუალო დანაშაულის ჩამდენი პირი, კონკრეტულად ერთი ადამიანი დაისაჯა. თუმცა იქ იყო საუბარი, რომ სხვა პირებიც იყვნენ ამ საქმეში, ესე ვთქვათ, უფრო მაღალი თანამდებობის პირები, გარეულები. მაგრამ სისტემამ არც კი აბსოლუტურად არაფერი თქვა სხვა ადამიანებზე, რომლებსაც მეტი, ესე ვთქვათ, ვალდებულებები აქვთ და უფრო მეტიც, ეს ადამიანი, რომელიც ბავშვი თვითმკვლელობამდე მიიყვანა პრაქტიკულად, იძალა და მასზე და თავი მოიკლა ამ ბავშვმა ამ ზეწოლის გამო, სისტემამ რამდენიმე თვეში გაათავისუფლა. როდესაც ძალაუფლება ფორმალურად აქვს პოლიციელს და ხედავს, როგორი დაუსჯელობაა ირგვლივ და ხედავს მისი კოლეგები, როგორ თავს იძრენენ პასუხისმგებლობებისგან სამართლის წინაშე, ეს არის მათი წახალისება და უკვე ეს წახალისება დამოკიდებულია სიტუაციაზე. და მე აქვე გავხსნა 5 ივნისის აქციებს, როდესაც თქვენი კოლეგები ჟურნალისტებს ნახეთ, როგორ მოექცნენ და იქ რა შეგდა პოლიციელი არაფერს და არაფრის ქნაც არის ზუსტად ძალადობა, იმიტომ რომ მათ ევალებოდათ იმ მომენტისთვის დაეცვათ ჟურნალისტები მოძალადეებისგან. ასე რომ პოლიციელი იმოქმედებს თუ უმოქმედოდ იქნება, ორივე შემთხვევაში შეიძლება ადამიანი დააზიანოს და ეს დაზიანება ხშირ შემთხვევაში ფატალურიც კი აღმოჩნდება. ესეთ უწყინარ სიტუაციაში რაღაც ადამიანის მიმართ პირდაპირ განახორციელო ძალადობა, ისიც დამცინავი რაღაცა მიზეზით და კონტექსტით, რომ შენ მას ალაპარაკებ, ეს ვიცი ათამაგად მეტად დანაშაული, არ ვიცი აქ რამდენად შეიძლება გაზომო დანაშაულის სიმძიმე, მაგრამ მე არ ვფიქრობ, რომ ეს პირველი ფაქტია, ეს არის ფაქტი, რომელიც უბრალოდ ფიქზე დაფიქსირდა და ჩვენამდე მოაღწია, მაგრამ ყოველდღიურ რეჟიმში და კვირეულ რეჟიმში ამდენი ასეთი ფაქტი ხდება, კაცმა არ იცის ეს. ბოლო პერიოდში გახშირდა უკვე ინტერვიუები, სიუჟეტები ადამიანებს ხვიდა, რომ აი პოლიციის შენობებში ძალადობენ, ვიღაცა ფიზიკურად გაუსწორდნენ იმის გამო, რომ რაღაცა თქვათ ვერათქმევინეს ან არათქმევინეს ან ასე შემდეგ, ხო? ეს სისტემურ დანაშაულს მიუთითებს და ერთი და ორი პოლიციელის უმკაცრესი დასჯით თუნდაც, მე მგონია, რომ ვერ მოაგვარებს ამ სისტემურ პრობლემას. ჭირდება სისტემური მიდგომა, რეფორმები და მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის საკითხებში ხაზგასმა იმისა, რომ როგორი ეთიკური ნორმების დაცვა უნდა მოხდეს მათთან მიმართებაში. კადრების ნახვა ცალსახად შემაძრწუნებელი იყო იქედან გამომდინარე, რომ განსაკუთრებით სმენის არქონეები არიან მოწყვადი ჯგუფი, იმიტომ რომ ჟესტურ ენაზე ამ ადამიანებთან კომუნიკაციის დამყარება, თარჯიმნების ისიც ძალიან ცოტა თარჯიმანი ყავს საქართველოში, სხვას არავის არ შეუძლია. ამიტომ ყველა უწყებას, ვისაც უწევს მოქალაქეებთან ურთიერთობა, ფიქრობ, რომ სახელმწიფო უნდა დაავალდებულოს, რომ ჟესტური ენა მინიმუმ საკომუნიკაციო დონეზე აუცილებლად უნდა ისწავლონ. დიახ, ანა, ამაზე მინდოდა მეკითხა თქვენთვის, რომ ასეთ შემთხვევაში, ასეთ ვითარებებში ბერგან გაჟღერებულა სახელმწიფო ინსპექტორის აპარატის საკითხი, დამოუკიდებელი ორგანო, რომელიც ამ შემთხვევაში გვევლინება აკონტროლებლად რაღაც კუთხით და თუნდაც აი ამ კონკრეტულ საქმეზე, რაზეც დღეს საუბრობთ, ძალიან სწრაფი გამოხმაურება და რეაქცია ჰქონდა. თუმცა ხელისუფლების გადაწყვეტილებით, როგორც ჩვენ ხედავთ, მარტის შემდეგ უკვე სხვა ორ დამოუკიდებელ სამსახურს მივიღებთ. თქვენ რაგანც და გაქვთ რა დამოუკიდებლობის გარანტია ექნება უკვე ამ ორ ახალ სამსახურს და არსებულის გაუქმებით რა შედეგებს მივიღებთ უახლოეს მომავალში? თუ გავითვალისწინებთ იმას, რატომ მოხდა ასე სწრაფად რეალურად სამ დღეში არსებული სისტემის გაუქმება ყოველგვარი არგუმენტაციის გარეშე, დავასკვნით ერთადერთ რამეს.
პრობლემას ქმნიდა არა თვითონ ინსტიტუტი, არამედ ინსტიტუტის ხელმძღვანელი, რომელზეც როგორც ხედავთ, როგორც მოქალაქეები გარედან ხედავთ, გავლენა არ აქვს პოლიტიკურ ხელისუფლებას. ანუ ის დამოუკიდებელია. და ასეთ ვითარებაში, ოდესაც გავლენები ყველგან არის, პოლიტიკური გავლენებისგან არც სასამართლოა გათავისუფლებული რეალურად, არავის აწყობს იყოს მაკონტროლებელი ორგანო სახელმწიფო ინსპექტორის სახით, რომელიც შეძლებს თავისი კომპეტენციის და ცოდნის ფარგლებში გამოიძიოს და დასაჯოს სახელმწიფო მოხელეები. ანუ ეს ქცევა, რომელიც მაგალითად ქალბატონი ლონდა თოლორაიას და მისი უწყების წინააღმდეგ განახორციელეს სამ დღეში სიურპრიზად შეცვლილი გაუქმებული სამსახური, ნიშნავს იმას, რომ მიზანი ერთადერთია: გაუქმდეს გავლენების მიღმა მყოფი მაკონტროლებელი ორგანო. ჩვენ ასე გჯერა, ჩვენ ასე ვაფასებთ, რასაც ვუყურებთ, და ეს რა შედეგს გამოიღებს? ძალიან ცუდს. მარტის თვიდან რეალურად ჩათვალეთ, რომ ასეთი დამოუკიდებელი მაკონტროლებელი ორგანო, თან ხო განსხვავებულია როგორი მაკონტროლებელია, ეს აკონტროლებს სახელმწიფო უწყებებს და ესე ვთქვათ მოხელეებს, რომ არ იძალადონ ჩვენზე, არ ჩაიდინონ დანაშაული მოქალაქეებზე, არ გამოიყენონ სახელმწიფოებრივი უფლებამოსილება და თავიანთი სტატუსი. თუ ისინი არ იქნებიან და სასამართლოც ამავდროულად არის ხშირად პოლიტიზირებული, რა დარჩენია მოქალაქეს, რომელიც სხვადასხვა სიტუაციის გამო შეიძლება გახდეს სისტემის მსხვერპლი? რეალურად არც ერთი უწყება, სადაც შეიძლება სამართალი ეძებოს. ანა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ საუბრისთვის. მნიშვნელოვანია, რომ კანონის წინაშე ყველა მოქალაქე იყოს თანაბარი და ამ შემთხვევაში საპოლიციო ძალებმა იზალო უფლება, რომელიც მათ აქვთ მინიჭებული, ბოროტად არ გამოიყენონ, და პირიქით ჩვენს ქვეყანაში არსებობს სწორედ მაკონტროლებელი მექანიზმები, რომლებიც ამ ყველაფერს შეაკავებს. მადლობა კიდევ ერთხელ და თქვენ წარმატებებს გისურვებთ. Подкаст, да,